მოგესალმებით ბიჭი ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა ყვითელი მიქსი. მე ვარ მისი წამყვანი მირიან მერაბიშვილი. მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი, კინორეჟისორი, პროდიუსერი, სცენარისტი ლალი კეკნაველიძე. გამარჯობა ლალი, დიდი მადლობა რომ გესტუმრე. მადლობთ თქვენ მოწვევისთვის. ლალი, მე ამასწინათ ვნახე შენი ფილმი კახეთის მატარებელი და ძალიან ვისიამოვნე რა, ძალიან მომეწონა ეს ფილმი. Ro, თვითონ როგორი ისტორია გაქვს მოყოლილი და როგორი არტისტების შესრულებით არის და თან მერე შენ მითხარი რომ ეს არ ყოფილა სრულმეტრაჟიანი, ცოტა უფრო საშუალო მეტრის ფილმია, მაგრამ აბსოლუტურად ვერ ვიგძენი ვუყურე როგორც სრულფასოვან სრულმეტრაჟიან ფილმს. თუ შეიძლება გვესაუბრი ამ ფილმზე რა? ხო, მადლობა პირველ რიგში ასეთ შეფასებისთვის. ძალიან ჩემთვის მნიშვნელოვანი ფილმია. რამდენიმე წლის წინ ეს ფილმი ეფუძნება არჩილ ქიქოძის მოთხრობას. რამდენიმე წლის წინ ეს მოთხრობა რო წავიკითხე, შეიძლება ითქვას, რომ შეპყრობილი გავხდი ამ მოთხრობით, სანამ არ გავაკეთებდი ამას ვიზუალურად, თუმცა ძალიან ბევრს რთულად ესახებოდა, რომ აი ესეთი ტიპის მოთხრობა როგორ შეიძლება გადმოტანილი იქნას ეკრანზე, ხო, მაგრამ ნუ საკმაოდ დიდი და საინტერესო მუშაობის შედეგია ის, რომ სცენარი ფაქტურად გაკეთდა. სამი ადამიანი არის ახლა სცენარის ავტორი. პირველ რიგში ანუ ძირითადად მე ვიმუშავე, შემდეგ ამაში აუცილებლად თვითონ მოთხრობის ავტორი არჩილ ქიქოძეც მონაწილეობდა, ძირითადად დიალოგების და ესეთი ის ნამდვილობა რომ შეგვენარჩუნებინა ის რაც მე მომეწონა ამ მოთხრობაში თავის დროზე წაკითხვის დროს და შემდეგ კიდევ მოიწვიეთ შესანიშნავი მწერალი და სცენარისტი მიხო მოსულიშვილი, რომელთანაც აი საბოლოო სახე მივეცით უკვე სცენარს და დავიწყეთ გადაღება რაღაცა ეტაპამდე რომ მივიყვანეთ პროექტი. მე ეროვნული კინოცენტრიც დაგვეხმარა ძალიან, გავიმარჯვეთ კონკურსში, კი, და აი დასრულდა ეს პროექტი. ესე ჩემთვის მნიშვნელოვანი პროექტია და ბატონი მიშასთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ეს, რომელიც მთავარ როლს ასრულებს და პროექტია კარგი ფილმი, არ შეიძლება რომ ვინმესთვის მნიშვნელოვანი არ იყოს რა. მით უმეტეს დღეს როცა აი ძალიან გვაკლია ქართული კარგი ფილმები. აი პირდაპირ ვიტყვი, ბევრი ესეთი ფილმი გამოდის, რომელსაც მაყურებელი არც ყავს და არც ეყოლება. და ეს ზუსტად ის იყო, რომ აი სინამდვილეზე რაც ჩვენ რეალობაში ხდება, ჩვენი უახლესი ისტორიის ნაწილი, ხო, რაც ყველამ გადავიტანეთ, იმაზეა მოყოლილი. ეხა არაფერს ვლაპარაკობ, ღმერთთან ათელში ამყოფოს მიშა გომიაშვილი როგორ თამაშობს და ეს იაშუღლიაშვილი, აი თან როგორი რთულია, ძალიან ძნელი როლი იყო ჩემი აზრით, რომ ბევრი სხვა არტისტები მე მინახე ამს გავს როლებში და ვერ ართმევენ თავს, არ ზედმეტი მოზდით, ან აკლდებათ და მიშამ შეასრულა აი ზუსტად. თუ შეიძლება გავიხსენოთ ეს ადამიანი, ეს მეტყველებს სწორედ ბატონი მიშას უნიკალურ აი ამ შესაძლებლობებზე. მე ადრეც ვთქვი რომ სახიობს იმისაც რომ გადმოსცეს რაღაცა ღრმა და საინტერესო უნდა ქონდეს პალიტრა, თავისი ფერებად უნდა ქონდეს, ხო, ეს ემოცია და მდგომარეობა შეძლო ამ ადამიანმა რომ გადმოეცა ამ ფილმში, გმირის მდგომარეობა, ეს რაღაცა მისი ტრაგიზმი, მისი სასოწარკვეთილი მდგომარეობა და აქედან გამოსვლის საშუალება რომ მიეცა ცხოვრებაში, ესეც აი ჩემთვის ეს იყო საინტერესო ამ ფილმში, ამ ფილმზე მუშაობისას, რომ დიდი ტკივილის და დიდი ტრაგიკული რაღაცა სიტუაციიდან გამოსავალი თუ არსებობს ადამიანისთვის, იმისაც რომ შეძლოს გაგრძელება, ცოცხალია რა უნდა ქნას, ხო, მაგრამ აი თითქოს აღარა აქვს შინაგანი რესურსი რომ გააგრძელოს ცხოვრება, არსებობს თუ არა გზები ამისთვის და ნუ ჩვენ ამაში იმას ვამბობთ რომ ხელოვნება არის ერთ-ერთი ალბათ, იმიტომ რომ არის ალბათ სხვა გზები, ზოგი აი თუნდაც ცოლი რწმენაში პოულობს ამ გამოსავალს და ბევრი ადამიანი რომელიც პოულობს ნამდვილად ამაში შვებას და ამის დახმარებით აგრძელებს ცხოვრებას. არის ხალხი ვინც ვერ აი როგორც ჩვენი გმირი ვერ გაჩერდა იქ, ვერ შეძლო, იმიტომ რომ შედიოდა ეკლესიაში, ის ახსენდებოდა, სულ იქ ბრუნდებოდა, ხო, იმ თავის ტრაგიკულ რაღაცა სასოწარკვეთილ მდგომარეობაში და ამიტომ აი ეს ხელოვნება ფიროსმანის ნახატი აღმოჩნდა მისთვის ეს გამოსავალი, ეს რაღაცა ნათელი წერტილი, რასაც ჩაეჭიდა და გამოხვა იმ ჯოჯოხეთიდან, სადაც იყო. გამოდარია რა, ბოლოს რო ის გააკეთებს რა და მე არ მინდა რომ ეხა უკვე იქ რა ხდება, რომ მაყურებელმა ისე ამოვნოს რა. ლალი,
tu შეიძლება მოგვიყევი როგორ მუშაობდი ამ ორ არტისტთან რა. ეხლა ბოდიშ ვიხდი კიდევ ერთი ეს მინდა დავამატო რომ რეჟისორზე მაინც ძალიან ბევრია დამოკიდებული რა. მე მინახია კარგი არტისტები რომლებიც ვერ არიან იმ როლში ისე როგორც საჭირო. ეს მე ვთქვი რომ მაინც უფრო რეჟისორის დამსახურებაა. Absolut, gulțfelat, am văzut amas. Ici, rogor, ჩვენ მე უბრალოდ ესეთი მიდგომა მაქვს, რომ აუცილებლად უნდა შევეწყოთ და რაღაცა ერთ ალღაზე დავდგეთ მსახიობთან, ერთი ხედვა უნდა გქონდეს პერსონაჟზე. Და ჩვენ მე და ბატონი მიშა ძალიან დიდხანს უბრალოდ ხვდებოდით და საუბრობდით ამ პერსონაჟზე. ვეძიებოდით, აი რა ტიპია, რა ფსიქოლოგია, რა ქცევა როგორი შეიძლება ყოფილიყო. Ანუ ბატონი მიშა ფაქტურად ირგებდა აი ამ ადამიანს თავის თავზე და იმდონემდე შევიდა ამ ყველაფერში რომ ბოლოს თავისი სახელიც კი მისცა მოთხრობაში ვინც წაიკითხავს მე ძალიან ურჩევ ყველას რომ წაიკითხოს არჩილ გეგოძისას მოთხრობა იმიტომ რომ განსხვავდება ჩვენი ფილმი პირველ წყაროსგან აი ნახავთ თქვენ თვითონ და სახელიც სხვა ქვია იქ გმირს და მიშამ ბატონმა მიშამ თქვა რომ მიშა უნდა ერქვას მე ჩემი სახელი უნდა მივცე ამ გმირსო იმდენად აი გაი რაღაცნაირად გაითავისა და მისთვის მნიშვნელოვანი გახდა ეს პერსონაჟი და არ ვიცი დღეს ჩემთვის ეს კიდევ მაგათ უფრო ძვირფასი გახდა აი მისი წასვლის შემდეგ რომ დაგვიტოვა ეს პერსონაჟი და დაგვიტოვა თავისი თავი ამ ფილმში ესა ვისი თამინდა კიდევ რომ ახლა ეს ფილმი აბსოლუტურად იმიტომ გამოვიდა ესეთი კარგი რომ აბსოლუტურად არის აი გააზრებული რასაც ახლა გვიყვები რომ აი უბრალოდ ხდებოდით ვიდეოდან მსჯელობა რომ სანამ ერთ აზრამდე არ მივხვედით რომ აი ეს როგორი უნდა იყოს ის როგორი უნდა იყოს აი როგორ უნდა ხდებოდეს ეს ნიშნავს რომ თავიდან ბოლომდე არის გააზრებული და იმიტომ გამოდის ესე და აი ვიღაცა რომ უცებ ჰა ჩქარა მოდი აბა შენი სახარ მე ვისავარ წავი და ჩემთვის ეს ძალიან უცხო მეთოდია, უცბად რაღაცის გაკეთება, იმიტომ რომ მე ალბათ უბრალოდ ეგეთი ადამიანი ვარ, რომ ყველაფერს ვცდილობ ჩავეძიო სიღრმეში და მე სიღრმიდან ამოვიტანო ზედაპირზე. პირდაპირ ზედაპირზე გადარბენა არ შემიძლია. აი რომ იღებდი ამ ფილმს, შენ ხო პირველ რიგში გინდოდა რომ საზოგადოებისთვის შენი სათქმელი გეთქვა? აუცილებლად. რო თუ შენ ის სათქმელი არ გაქვს, მაშინ რა აზრი აქვს იმ ფილმის გადაღებას, რომ შენ ციჩკა ჩაგეწეროს სადღაცა რა? რა თქმა უნდა. ანუ ნახე პირველ რიგში ესე იგი რატომ არის მამაზე კონცენტრაცია, იგივე მოთხრობიდან განსხვავებით, ცოტა ერთ-ერთი განსხვავება მთავარი არის ის, რომ ფილმში მამის ისტორია არის გამოყოფილი და ამაზე ხდება კონცენტრაცია. უბრალოდ მე ვთვლი, რომ ქალის ამბავი რაღაცნაირად თითქოს უფრო წარმოჩენილია კინემატოგრაფში. ქალის ტრაგიკული სიტუაცია, მისი როგორ გადააქვს რაღაცა პრობლემები. კაცის ესეთი ისტორია, აი შვილის დაკარგვის, იმიტომ რომ კაცი როგორც წესი შიგნით გულში ატარებს ამ ყველაფერს და ამის ჩვენება ძალიან რთულია ალბათ და მე მნიშვნელოვნად დამესახა ამის ჩვენება, რომ მამამ, კაცმა, მამაკაცმა როგორ შეიძლება ეს აი მასში როგორ ტრიალებს ეს ყველაფერი, ეს ტრაგიკული სიტუაცია და როგორ შეიძლება რაღაცა გამოსავალი ვაჩვენოთ ამ ადამიანისთვის. არ ვიცი, აი ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო. მე მინდა გითხრა, მე რო უყურებდი ხო, რომ მივხვდი უკვე რა სიტუაცია თვითონ შინაარსი რა ხდება. გამახსენდა ჩვენი საყვარელი ფილმი ეს კროსნიაძეს მესამე ნაწილი და იქ აი ალ პაჩინოს თვალწინმემ ქალიშვილს უკლავე ხო, ეგ ხო წარმოუდგენელი სცენა როგორ ასრულებს და მე ვფიქრე რომ აბა ლალი და მიშა როგორ გაართმევენ ამ ამბავს თავს რა და აი მინდა გითხრა რომ აი მიიღეთ ჩემი უგულწრფელესი კომპლიმენტები ძალიან მაგრად აი ზუსტად ისე შეასრულა რომ აი იმაში მოსკოვის მეჯვარე კინოფესტივალს აქვს ეგეთი პრიზი სტანისლავსკის სახელობის და პრიზს ქვია ვერ რობერტ დენიროს აქვს მიღებული იმას აქვს მიღებული კიდე ჟერარ დეპარდიეს აი მიშას ერგებოდა ეგ ვერი რა კი ძალიან მაგარი გამოვიდა. ნამდვილად მიშა ახლა ვინც ჩამოთვალე, მე ვთვლი რომ აი ამ კლასის მსახიობი. აბსოლუტურად. უბრალოდ ბევრად მეტი შეეძლო ალბათ. ხო, ანუ ჩვენთან რა ვიცი ხდება, რომ ინდუსტრია არ არის განვითარებული და მე რა ვიცი ვისაუბროთ ამაზეც. ლალი, ახლა ეს ფილმი იქ როგორც თქვენს ფესტივალებზე გამოდიოდა, პრიზები აქვს აღებული და აი არისებოდი სიამაყის გზნობით რომ აი შენი ფილმი, შენი მოგონილი ისტორია ხო? აი სადღაცა უცხოელმა ნახა და
Şeia pasada adgadat aşdagi credat cu aru că aiz namdulat aris, ra. Ես ძალიან მნიშვნელოვანია, იცი, ჩვენი პრინციპში ამოცანაცეგი იყო რომ ეს ფილმი და იმიტომაც იყო ჩემთვის საინტერესო რომ არის უნივერსალური, ანუ ნებისმიერი ქვეყნის, ნებისმიერი ეროვნების ადამიანისთვის გასაგები, ზოგადად ადამიანზეა და არა კონკრეტულ, თქვათ, ქართველ მამაკაცზე, ქართველ მამაზე, ხო ეს არის ყველა ნებისმიერ ადამიანზე და ყველასთვის გასაგებია, ამიტომ რა თქმა უნდა სასიამოვნო იყო, როდესაც თქვათ უცხოელ ადამიანს ესმის ეს და გრძნობს, ანუ ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ ერთნი ვართ ადამიანები, ადამიანი ადამიანია. Ამიტომ ჩემთვის მართლა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო ეს. მაგრამ უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, რომ ქართველმა მაყურებელმა ნახა ეს ფილმი და კიდე ნახავს იმედი მაქვს და აი ესე გულიდან გულში რომ აღიქვეს ჩვენმა მაყურებელმა. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები, რომ ფილმს ქართველი კინორეჟისორი იღებს პირველ რიგში ქართველი მაყურებლისთვის და მეორე უკვე საზღვარგარეთელი და ოსკარი და ასე შემდეგ, ხო? Absolutul გეთანხმები ამაში და ეს ფილმი რამე რესურსს დევს, რომ ვიღაცამ ნახოს ადამიანმა. Იცით რა, ჯერჯერობით არს და არ დევს ეს ახალი ფილმია, კი, ამიტომ ჯერ ისე. მერე დაიდება აუცილებლად. კი, რაღაცა გზას მოუძებნით, რომ მაყურებლამდე მივიდეს, კი, აუცილებლად. აუცილებლად. მოდი გავაგრძელო ჩვენი საუბარი. ეხა მე მინდა შენ მოგეყოლო თეატრალურ ინსტიტუტზე. Შენ რომ ჩააბარე, მე ვთვლი რომ ძალიან მაგრად გაგიმართლა, რომ ისეთი პედაგოგის სახელოსნოში მოხდი, რომელმაც ესე იგი ძალიან ბევრი რაღაცები მოგცა. დღეს თქვენ უკვე მეგობრები ხართ და აი თუ შეიძლება გაიხსენეს შენი სწავლის პერიოდი, შენი პედაგოგი და ის დრო. ხო, და შენ უკვე დამთავრებული ქონდა ერთი უმაღლესი? კი, მე დავამთავრე ფილოლოგიური და პარალელურად მეორადი ფაკულტეტი სასცენაროზებს სწავლობდი, ანუ ეს საბაზისო განათლება უკვე. მე პრინციპში კინოსთან მივდიოდი თავიდანვე, ანუ მე ვიცოდი რომ კინოსკენ მივდიოდი, უბრალოდ აი თავიდან სასცენარო, აი ეს სიტყვა თავიდან იყო სიტყვა, ხო, ამიტომ სიტყვით დავიწყე პირველ რიგში ჩემი განათლება და შემდეგ უკვე მივედი ამ სარეჟისორომდე, უკვე აქტიურ მოქმედებაში, როგორ შეიძლებოდა, ხო, იმ ჩემი საწმელის გამოხატვა და მართალი ხარ შენ, რომ ძალიან გამიმართლა, რომ ალბათ მანანასაშვილის ჯგუფში მოვხვდი, თავიდან ჩავაბარე ჩვეულებრივ, აი ეს ხუთწლიანი იყო მაშინ სარეჟისორო და მერე პარალელურად გაიხსნა უმაღლესი სარეჟისორო კურსები და გადავედი ქალბატონ მამა მირჩია რომ მოდი შენ ეს დაამთავრე, იმიტომ რომ გაქვს უკვე უმაღლესი განათლება და აი ფორმალურად მოხდა ეს ჩემი გადასვლა ამ ჯგუფში, რომელშიც აი ესე მივყევით. ჩემთვის პირველ რიგში რატომ ვთქვა, ყოველთვის რომ მიდიხარ არჩევანია რომ ვისთან შეხვიდე, იმიტომ რომ პარალელურად იყო რაღაცა სიტუაციები. ძალიან დიდი ჩემი პატივისცემა ყველას ნამდვილად, ვინც იმ პერიოდში ასწავლიდა, ძალიან საინტერესო ადამიანები იყვნენ, სხვა შორის მე ვესწრებოდი ზოგიერთის ლექციას, როგორც თავისუფალი მსმენელი, ხო, იმ პარალელურად რომ გამოგვეყენებინა მაქსიმალურად შესაძლებლობა, მაგრამ ქალბატონმანას ჩემთვის იყო პირველ რიგში, აი თვითონაც არის ის ეს და ახლა პირველად ვიტყვი, საინტერესო იმით რომ თეატრალური ბექგრაუნდი ჰქონდა მას და ჩემთვის თეატრი არის ძალიან მნიშვნელოვანი გარდა იმისა რომ კინო არის უპირველესი, მაგრამ აი მისი თეატრალური ბექგრაუნდი ის რომ ის თუმანიშვილის ის იყო ასისტენტი რაღაცა პერიოდი და ლილიო სელიანთან სწავლობდა და არა ჯერ სპექტაკლები აქვს დადგმული, ეს ყველაფერი ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი რომ შევხებო აი იმ ადამიანს ვისაც ჰქონდა აი ეს გამოვლილი და ჩემთვის მაინც ხელოვნებაში იცით აი როგორც მაშინ არის ხოლმე აღმოსავლურ ფილოსოფიაში რომ ხელდასხმული უნდა იყოს მოსწავლე ხო მისი ოსტატის მიერ, მე მაინც რატომღაც ესე ვთვლი რომ ხელოვნებაშიც ესეა, იცი რომ ეს ხელდასხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს გადაცემა თითქოს რაღაცა შინაგანი თვალით უხილავი რაღაცა შესაძლებლობის მუხტის და ამიტომ ეს ჩემი ხელდასხმა იყო ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი ქალბატონი მანანა იყო აი ეს რგოლი სწორედ რომლითაც მე ვთვლი რომ რაღაცა მნიშვნელოვანს შევეხე დიდ ხელოვნებას შევეხე და ამდენად ძალიან დასაფასებელია ჩემთვის და მადლობელი ვარ რომ ალბათ მანასთან სწავლობდი და დღესაც ვაგრძელებ ამ ურთიერთობას და რა ვიცი არა ჩვეულებრივი
ადამიანია და დიდი გამოცდილება აქვს და იმედი მაქვს რომ მეც რაღაცნაირად ვიქნები აი იმ გზას გავაგრძელებ თქვა რაც აი ამ დიდმა ხელოვანებმა ამის ამბიცია მაქვს ყოველ შემთხვევაში. Lali, tu să-i dăm luararis, ai raportul de mușau, pan, am să am avut trei bichte, bașens, am și am cum de bit score, baș, tu și ghidzi le rugui. Și am un nebdi gagi se arept. Ubrau tima sa ți dau zenro, inos twis, ertia ceana pe care roga cu smagra mai realize bam de mihoane, zalian ștulia gino și mi-am dat și un gogan, și roța, ino aris resurse ptanda ca și rebulida, dita pina se va sta. Magram nu mi-u hoipit, am gzas nel nela sa puzulianat, mi-am max o harti zalian sa interesul proiectului, romul sa cu ea didi judatuie, sa rispator, mi-e homosulișulis romanis adaptația, romul zet sfaciorici. Განვითარება მოგებული გვაქვს რომ კინოცენტრი და კულტურის სამინისტროს პროექტი იყო საუკეთესო მე-20 საუკუნის ნაწარმოების ადაპტაცია და იქ გავიმარჯვეთ და გავლილი გვაქვს კი საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპი გადავლახეთ იმიტომ რომ თან კიდე გავლილი გვაქვს აი ძალიან ცნობილი საერთაშორისო სკრიპტ დოქტორების აი ეს კონსულტაცია გვაქვს გავლილი და ტრენინგზე ვიმუშავეთ სერიოზულად აი ამ ადაპტაციაზე, ხო? როგორ შეიძლება წიგნი ერთია, მაგრამ სულ სხვა არის კინოში როგორ გადმოგვეტანა, ხო, ეს რომანი და. ანუ ფაქტიურად მე ვთვლი, რომ სრულფასოვანი სცენარი გვაქვს უკვე და გვიდევს. ახლა მთავარია, რომ აი საწარმოო დაფინანსება ვიშოვოთ. ფული და გადაღება. ფული და გადაღება, კი, იმიტომ რომ ყველაფერი შერჩეულია, პარტნიორებიც კი შერჩეული გვყავს აი ამ დათვის ამბავში, იმიტომ რომ იქ არის სცენები, ბევრი არა, მაგრამ რაღაცა ეპიზოდები, სადაც ცოცხალი დათვის მონაწილე ობით ხდება და არსებობს უნგრული კომპანია, რომელთანაც უკვე გვაქვს კონტაქტი და ისინი ჩართული არიან უკვე ამ პროცესში, რომ აი ეს დათვის გადაღება როგორ უნდა მოხდეს. თითქოს და ერთ შეხედვით რთულია, მაგრამ წინასწარ თუ მოამზადებ ამ ყველაფერს, რეალურია, იმიტომ რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ეს ყველაფერი წინასწარ და ამიტომ შესაძლებელია. მე ეს მყავდა ოთარი შამათავა მოყვანილი და განილაპარაკა ეს ურსუსია ველოდები როდის გამოვა დათვს. მე ნანახი მაქვს. ან ნანახი გა ეს იმ დათს როგორ იღებდით მეთქი და გერმანელი დათვი იყო გასუფრელი და რაღაცა მთელი ამბები რა. კი, ანუ არსებობს ევროპაში ეს animal training centers, ანუ საწვრთნელი ცენტრები კინოსთვის, სპეციალურად კინოსა და ტელევიზიისთვის და არიან მართლა უმაღლეს კლასის სპეციალისტები, ვინც ამას აკეთებენ წინასწარ დაგეგმილად. ჩვენ გჭირდებათ, ხო ეგეთი კაცი? ჩვენ გჭირდება და უკვე გვაქვს აი ეს ჩვენ უნგრულ კომპანიასთან უკვე დავამყარეთ ურთიერთობა, თუმცა სხვათა შორის გერმანელებიც იყვნენ დაინტერესებული. აი ნახოთ რა, როცა უკვე რეალურად დადგება გადაღების ეტაპი, რაღაც არჩევანს გავაკეთებ. ახალი მოგიმართოთ, აი გისურვებთ, რომ მალე დაგეთქვათ ფილმზე მუშაობა. მიმართულობა. ძალიან საინტერესოა. ლალი, ესე შეკითხვას დაგისვამ, როგორ შეაფასებდი ქართულ კინოინდუსტრიას? იცით როგორ, ქართულ კინოინდუსტრიას ინდუსტრია ჯერჯერობით ხმამაღალი ნათქვამია, მე ესე მგონია. აბსოლუტურად გეთანხმება. რაღაცა საწყის ნაბიჯებს, ხო, საწყის ნაბიჯებს აკეთებს, ჯერჯერობით ვაკეთებთ. აქ ნახეთ ორი, შეიძლება ეს გავმიჯნოთ ესე ორ ნაწილად. ერთი არის წარმოება, როდესაც ქართული ფილმების ან თანაწარმოება ხდება ვთქვათ უცხოელებთან ერთად, ხო? მაგრამ როდესაც ხდება წარმოება ქართული ფილმის, ხო? თუნდაც ნაწილობრივ, თუნდაც როგორც კოპროდუქციის. და მეორე ნაწილი არის სერვისის მიწოდება სხვა დიდი კომპანიებისთვის, რომლებიც ამ ბოლო დროს უკვე ჩამოდიან, იღებენ საქართველოში. აი ეს ორი ნაწილი, ეხლა მე როგორც ვხედავ, ხო, როგორც უყურებ სიტუაციას, ეს მეორე ნაწილი უფრო წინ არის წამოსული და უფრო ვითარდება. თუნდაც, ხო, თუნდაც ხელშეწყობა არის არაჩვეულებრივი, ეს ქეშრიბეითის სისტემა რომ არსებობს, ხო, თუნდაც ის რომ საწარმოო საქართველოში პროგრამა ჩართულია, ხო, აი ეს გატანა რომ მოხდა, აი ეს ლოკაციების გაცნობა რომ ხდება, ჩამოდიან აქ ჰოლივუდის ცნობილი კომპანიების ლოკაციები მენეჯერები და რაღაცებს ნახულობენ აქ და ანუ აი დიდი პროექტი რომ მოხდა რომ გადაიღეს თუნდაც ეს, ხო, ინდივიდუალის პროექტი, ხო, გადაიღოს, უნდა დავიდეს მილიარდით, აქ გადაიღებს რაღაც იაფად რა. კი, როგორც სერვის კომპანიები, რომ როდესაც ესე იგი ქართული სტუდიები არიან ჩართული, ესე როდესაც სერვისის მიმწოდებლები არიან.
ესე თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი და საქართველოში თქვა ჩემო აქვს თანხა და ყველაფერ და იგივე ხალხი საქმდება, ხო, ჩვენ ესე იგი ჩვენთან რა პრობლემაა, რომ არა იმის გამო რომ არ კეთდება რაოდენობა ფილმების, ხო, ადამიანები კარგავენ კვალიფიკაციას, იმიტომ რომ როდესაც 60 წელიწადში ერთხელ იწვევენ პროექტზე, თუნდაც გამნელ ოპერატორი გამნელ, ანუ აი ესე თუნდაც ტექნიკური პერსონალი ვინც არ ღოთ მithumetes შემოქმედებითი პერსონალი. Ai ești amchela ghepebi roca, acus droși, ho, carga o calificație, s-ar da inorare, inorare practica. Unda mudmivat, ho, ai în practica și pe practic, dar modis gamot stileva, modis rahața mignebebi, rahața sakutari stili, sakutari mis, sakutari tau și ce nu pare, ai în proces și ceva. Amit om albat es servicis națelit, ari zaliam nici nu loani. Tunca mă plirom holodi mis hardaj mis canvitare barari sa cum are simt. Auzile bla tunda. Ai mande dan și amusul ita. Trans kino industria și ari harde. Unda i harde podes da unda ragața arse bobdes ai ragața mi martule baru ci sa canu de blo mașii mohtes ragața sulile bașeit leba. Unda arse bobdes ha. Ce mi problema e mașina, da, mi-e tuliru, ai rari, ai rastor. Zalien tot atât în hebie. Hoai, se toase pe burcic, alat burcic, alat se epsi. Armă udgeneli milioane bide, bă, da, kino, ho, romelis princip și șeni s-au zis o barat, ha, pe burcic, s-o odhmot sa ertsel, mi se mere, vehat sa vedit, rada. Ac, zahandi de resurse, bi guac, scoci veni și saris, ai kino, hoela mițista. Sam tire tanhe bide, da, imi tu a gauta, beli suci hubi, am kinocenci, da, su, șeneska, kete, da, meska, kete, ho, imi tu radari, pulde uci, tra, stracari, nis areho, pe heroico, sa, seriozul, da, finanseba, ho, uke, sam beuri proiecti, da, finanseba, da, tamučteba, raro, ai romeli varga, romeli aruarga, ra. Radcva unda asea, da, iseu da iseu, meti rom gaketeba, argiț meti ikneba, da, halhiț gaiț apheba, da, meti șesadlebloba gaketeba, mitumetes, rudesat, čuenim tavari problema, rari, modi ghiat, tkvat, ho, distribuții, sarar seba, nu, titkmis, nuli, nuli, aho, amitom. Ai es ragatsnairat am kutkhit chven unda vipikrot albat mait saertashorisho distributsiaze sva gza ara gvaqs kho amito es ert-erti mimartuleba esets unda iqos ra avaraudot kho magra ai getqvi ra qelaze sakhelgantkmuli filmi kartuli ari mandarinebi me mgon chven bolo periodis kho bolo periodis magas geobne ese igi mandarinebi kho zam prizebi aigo zam ese gamochta ra es filmi მაგრამ მე რო შევხვდი ზაზას და იმიტომ რომ გაგონილი მქონდა რომ აი სადღაც ماشي საზღვარგარეთაც გამოვიდა გაქირავებაში იქიდან მე უთხარი რამე ფული და არა არაფერი მნიშვნელოვანი იყო არა რა თქმა უნდა იმიტომ რომ აქ ჯერ ერთი მოდი ესეც ვთქვათ რომ ეს არის თანაწარმოება იმასთან ლიტვასთან ხო ლი არა ესტონეთთან. ესტონეთთან. ხო, ესტონეთთან. ამიტომ მაინც თავარი წარმოებელი ამ ფილმში არის ის მხარე და არა ჩვენი მხარე და ამიტომ ალბათ ეს ფინანსური ამბავიც მაგით წდება, ხო, როდესაც ანუ თანაწარმოება ერთის მხრივ კარგია, მაგრამ მეორის მხრივ ნახე რა ხდება ჩვენთვის გამოდის ცოტა ფინანსურად საზიანო, იმიტომ რომ ჩვენ დებთ მინიმალურ თანხას. Da, ისინი გამოდის რომ დებენ მე თანხას და შესაბამისად ფილმი აი წილობრივად თუ შევხედავთ ხო იმათი გამოდის და პირველ რიგში როცა ამოღებაზე ელაპარაკი ხო ჯერ ის ამოიღებს და აქეთ ბოლოს იწრიტება ეს თანხები და აღარ აღწევს ხო აკამდე ეს შენასაც იძახი მაგრამ მე სხვა მას პრობლემას ვიძახი რომ დღეს ძალიან ძნელია რომ შენ სიტყვაზე რაღაცა ქართული თემა გამოიტანო და ვთქვა ევროპაში დააყენო გაქირავებაში ან თუნდაც ამერიკაში ეს კიდე უფრო წარმოუდგენელია და იქ მაყურებელმა ამაზე იაროს. იცი როგორ თუ ნამდვილი იქნება, ხო? აი ბოდიში მე ვთვლი რომ აი რეალურად შეიძლება რომ ეს ამბავი მოხდეს, ეს არის რუსეთი, აი თქვა მე მინახია ქართული ფილმი რომ რუსულ გაქირავებაში იყო და ხალხი თავპირს რომ იმტრევდა და ოღონდ იქ მოხვედრილი იყო, მაგრამ დღეს ხო ჩვენ ეგ გამორიცხული აღარ მოხდება ეგ ამბავი. Ai ეს თვითონ ამას პრობლემას იცი რა მე არ გეთანხმები მაგაში რომ რაღაცნაირად რუსეთში არის ერთადერთი ბაზარი სადაც შეიძლება არა მე პირიქით ჩვენ გააჩნია ისევ და ისევ უბრალოდ ეს ძველი კავშირი შეიძლება რაღაც ცნობადობა ამ სახეობების და ასე შემდეგ შეიძლება ეგეც იყოს მაგრამ ასევე გახსნილია დასავლეთი და ასევე გახსნილია ევროპა მით უმეტეს რომ ჩვენ მიმართულება ევროპისკენ ხო გვაქვს აღებული არა ამიტომ რა ვიცი მე ვთვლი რომ ეს ევროპა იცი რა არის
გააჩნია როგორი ფილმია და რამდენად არის ზოგად საკაცობრიო და რამდენად გასაგებია ყველა ადამიანისთვის, ხო? გასაგები იყო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, და ამიტომ ხო იყო არა ევროპაშიც. Ну, აი მაყურებელმა რამდენად დაინტერესა და რამდენად იარა, აი ეს არის საკითხი, რა. Ну, ეს გასარკვევია, სხვა ჩვენს მე საკითხი არ შემისწავლია, მაგრამ შეიძლება რომ დაინტერესდეთ ამით და რა და არა მხოლოდ, აი კიდევ არის ფილმები ხა, არ ვიცი ეს რომელი ფილმი, აი ხა რო არ შემეშალოს არ დავასახელებ, მაგრამ არის რაღაცა ფილმები ბოლო პერიოდში, რომლებიც დგება კინოთეატრებში თუნდაც ევროპაში. არა, დადგომით დადგება. მაგრამ რამდენად ივლის ხალხი ამას უსვავ ხალხს, რომ დადგომით დააყენებენ, კაცო, ამერიკაშიც დადგება. იცი რა არის, თუ აყენებენ, ხო, ეს ნიშნავს, რომ დადის ხალხი, იმიტომ რომ ხალხმა თუ არია, რომ მოიხსნება მეორე დღესვე, თუ ბილეთი არ გაიყიდა. იქ ცოტა სხვანაირად არის ეს სისტემა. იქ არის ყველაფერი ამონაგებზე, ხო? ხალხს არავინ არ აძალებს, რომ ინტერესი აქვს, ჩვევა აქვს კინოში სიარულის. ჩვენ ეგ პრობლემაც გვაქვს სხვათა შორის, რომ ჩვევა აღარა აქვს ხალხს კინოში სიარულის. ყველას უნდა პატარა ეკრანზე უყუროს. ხო, ცოტა მოგვიანებით და მე სხვანაირად მინდა შევეხვე ხა. კინოზე ხო ვისაუბრეთ და ნუ რა მდგომარეობაშია, ყველა კარგად ხედავს, მაგრამ მე ვიცი რომ ანიმაცია, ქართული ანიმაცია, რომელიც განთქმული იყო მთელ მსოფლიოში, დღეს კიდე უარეს დღეშია. და აი ამაზე თუ შეგიძლია გვითხრა, რომ შენ მე ვიცი რომ ანიმაციაში პროდიუსერად მონაწილეობ ხოლმე. ანუ ანიმაციის პროდიუსერი ვარ მე, მოქმედი და აი ახლა წარმოებაში გვაქვს არაჩვეულებრივი ფილმი ილია ჭავჭავაძის მიხედვით, განდეგილი პოემის მიხედვით. ეს არის ფერწერული ნამუშევარი, ნამდვილი მხატვრობა, ძალიან საინტერესო და იცი რა არის, უარეს დღეშია თქო, მე მაგაში ვერ დაგეთანხმები პირიქით, მე ვხედავ დადებით ძვრებს, აი თუნდაც ის რომ მაგერ ახლა ბოლოს კონკურსი გამოცხადდა ეროვნულ კინოცენტრში და 100,000 მომატებული აქვს უკვე, ანუ სულ იმას ვამბობდით რომ მინიმუმის მინ, თუმცა ესეც ძალიან მინიმუმია, მე ვთვლი რომ ბევრად მე მინიმუმ 3-ჯერ მეტი ჭირდება ანიმაციურ ფილმს ყველაზე მარტივ ანუ რაღაცა ტექნიკით შესრულებულს, მინიმუმ 3-ჯერ მეტი ვიდრე მხატვრულს, ხო? მაგრამ რეალურად დაფინანსებარი ბევრად ნაკლები სამწუხაროდ, ვიდრე დოკუმენტურზე ნაკლები, მხატვრულზე ნაკლები, ჩვენ რეალობაში ეგრეა. თუმცა ხო გეუბნები, აი უკვე ზვრას დადებით ხედავ, იმიტომ რომ მოემატა. უკვე მე ვთვლი რომ ეს გაგრძელდება, ეს ტენდენცია, ოპტიმისტი ვარ. იმედი მაქვს რომ გაგრძელდება და მეტი იქნება შესაძლებლობა, იმიტომ რომ პირველ რიგში არის უმნიშვნელოვანი ჯერ როგორც დარგი ხელოვნების, ხო, და მე უმნიშვნელოვანესი არის მომავალთაობების აღზრდისთვის, ხო, რომ ავთენტურ ჩვენ ქართულ ფილმებზე იზრდებოდნენ ბავშვები და არა თარგმნილ და არა მდარე ხარისხის და ასე შემდეგ ფილმებზე, რაც დღეს ხდება რეალობაში, რომ ბავშვებმა ენა იციან ხოლმე ისენები, რაზეც მულტფილმებს უყურებენ და არა ქართულზე ადრე მე მოისწავლობენ რაღაცა სხვა ენას, რომელზეც უყურებენ ამ მულტფილმებს. მე ამას ძალიან დიდი საგანმანათლებლო ის აქვს, ამბავი შეუძლია რომ აი ბავშვები სხვა საფეხურზე აიყვანოს, ეს ძალიან დიდი საქმეა. ამაზე სხვადასხვა ვინ ელაპარაკა, იცი გიორგი გურგულია იყო აქ მოსული და მაგან თქვა რომ რაღაცა იდეა გვაქვს ჩვენ, რომ აი გავაკეთოთ ესეთი ანიმაცია, რომელიც აი პატარა ბავშვებისთვის იქნება, თან აი სასწავლო პროგრამა რა რაღაცა. ეს ხო აი ძალიან მაგარი საქმეა. ფილოსოფიაში არსებობს. ესეთი მიმდინარეობა არსებობს, educational films, ანუ საგანმანათლებლო ფილმები, რომლებიც არის ბავშვებისთვის სპეციალურად, აი პირველივე ნაბიჯებიდან, რომ ბავშვი ფერს, ფორმას, მოქმედებას სწავლობს, ურთიერთობას სწავლობს, მეგობრობას სწავლობს, აი რაღაცა სამოქალაქო საფუძვლებია ხოლმე ჩადებული, ხო, ეს რაღაცა სამოქალაქო განათლების საფუძვლები, რომ იგივე წყალს რომ უნდა გაუფრთხილდე, იგივე საერთო სივრცეში როგორ უნდა მოიქცეს, რომ სხვა არ შეაწყო. აი ძალიან ბევრი ნიუანსია და ეს აუცილებელია და სხვა შორის ჩვენვე გვაქვს ასეთი პროექტები, მაგრამ ეს პროექტები უნდა იყოს რესურსი, რომ დაფინანსდეს. ჯერჯერობით აი ესე გაყინული გვაქვს, გაჩერებული ეს ყველაფერი. თუმცა აი განდეგილზე დავიწყეთ მუშაობა, იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ ქართული კლასიკის გადატანა, ეს ხელა საგანძური გვაქვს, ხო, ჩვენ ეს ქართული ლიტერატურა არის ჩვენი უპირველესი საგანძური, ხო? აქედან გადმოტანა ამისი თანამედროვე რაღაცა მედიაში, ხო, მით უმეტეს მაღალ მხატვრულად გაკეთებული, არის უნიშნელოვანი, ეს ჯერ
ერთი ის რომ ჩვენი ახალი თაობების დაინტერესებისთვის და რო შეაყვარო ეს ყველაფერი იმიტომ რომ სხვა ფორმით აწვდი არა მარტო სიტყვით არამედ ხო აი ესეთი საინტერესო ვიზუალური მხარით და ამავდროულად ჩვენი კულტურა რო გავაცნოთ მსოფლიოს იმიტომ რომ დღესდღეობით ეს მედია ხო აუდიოვიზუალური მედია არის უპირველესი წიგნზე ანუ უფრო მეტად პირველ რიგში ამ მედიით აღიქვავს ხალხი ხო ჩვენს ხელოვნებას ჩვენ კულტურას ამიტომ ძალიან დიდი საშუალებაა რომ გავაცნოთ ჩვენი თავი მსოფლიოს და მე მგონი უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ ძალი ასე შეკითხვას დაგისვავ აი ჩვენთან ტარდება რამდენიმე საერთაშორისო კინოფესტივალი შენი აზრით ეს კინოფესტივალები ქართულ კინოს ეხმარება აუცილებლად უპირობოდ ეხმარება იმიტომ რომ პირველ რიგში მაყურებელი აი ამ მრავალფეროვნებას ნახულობს ბოლო პერიოდში გაკეთებული რაკეთდება ხო ფართო მაყურებლისთვისაც არის აუცილებელია თვითონ ამ პროფესიაში მყოფი ადამიანებისთვის და მომავალი ადამიანებისთვის ახალგაზრდებისთვის ვინც მოვა ამ პროფესიაში ხო აი იმიტომ რომ პირველ რიგში რა ხდება ნახე გაცნობა ხდება რა სად ვართ აი მსოფლიო სად არის დღეს რა ფილმებს იღებენ რა ტენდენციებია აი ამ ანალიზის და ამის შესწავლის საშუალებაა პირველ რიგში და გარდა ამისა თუ ამას ახლავს რაღაცა ინდუსტრიული ნაწილი და თუ თქვა თუ შეუძლიათ რომ თავისი პროექტი განავითარონ და ჩამოდიან თქვა ადამიანები ვისაც შეუძლია რაღაც ცოდნის გაზიარება ეს არის აუცილებელი განვითარების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი და მექანიზმია საერთოდ სოფლიოში და მით უმეტეს ახლა ჩვენთვის. მე ვფიქრი რომ ძალიან მნიშვნელოვანია. აბსოლუტურად გეთანხმები ერთი რამის გარდა რა. რა თქმა უნდა, რაც შენ მოყევი, აბსოლუტურად ახლა გიჟი უნდა იყო რომ თქვა რომ ეს ესე არ არის. მაგრამ ნახე რა ხდება. აი ბოლო დრომდე ესეთი ტენდენცია არსებობდა აბსოლუტურად აი ამ 2 თუ 3 საერთაშორისო კინოფესტივალებში, ხო? ახლა როცა ღებულობდნენ ფილმებს ქართულ ნაწილში, ხო, ესე იგი იქ დგებოდა საკონკურსო პროგრამა, მე იყო არასაკონკურსო პროგრამა, მე ქართული პროგრამა. აი ქართულ პროგრამაში მაგალითად ბევრმა ჩემმა მეგობარმა, რომლებმაც დამოუკიდებლად გადაიღეს ფილმები. შენ გულისხმობ თბილისის საერთაშორისო ფესტივალს? თბილისის საერთაშორისოს, ბათუმის საერთაშორისოს და ქუთაისის საერთაშორისოს. ქუთაისი ახლა დაფუძნდა ჯერ სულ ახალგაზრდა. ხო, რამდენი ჯერმე არა? ესე იგი მეორე იყო წელს მეორე დამოუკიდებლად ეროვნული კინოცენტრისგან გადაღებული ფილმები არცერთი არ მიიღეს. ეხლა ეს ავტორი მივიდა და ეუბნება იმას რომ ბიჭო მე ხო არ გთხოვ რომ საკონკურსო კონკურსში ჩამსვა პროგრამაში. მოდი რა ქართულ პროგრამაში არასაკონკურსო ჩამსვი რომ აი ეროვნული კინოცენტრის დაფინანსების გარდა მე სხვაგან ვიშოვე დაფინანსება და ჩემ პონჩი გავაკეთე ეს და მოდი რა ესეც ხო ქართული ნაწარმია. ნახოს რა საზოგადოება, იმიტომ რომ მან ჩამო ამერიკელი ფრანგი ვიღაცა ხო? იქნებ ჩემი მოეწონა. არ გღებულობდი არც ეს. არ ვიცი, ეს ჩემთვის ხლა ახალი ინფორმაცია. მე ციტრა, მე არ ვიცი ხა ყველა ფესტივალს ყავს თავისი შესარჩევი კომისია, ვინც არჩევს სელექტორები, ვინც არჩევენ ხო ამ ფილმებს და გარკვეული ლიმიტი. ამის შემდეგ უკვე მიდიოდნენ პირდაპირ დირექტორები. ხო და იქაც არ გამოდი. აი ნახე რომ მე ხლა ვსაუბრობ. აი მე გეტყვი რატომ ვთქვათ მე თვითონ შეხება მაქვს ფესტივალთან, იმიტომ რომ ჩვენ 2018 წელს დავაფუძნეთ ანიმაციური ფესტივალი და დღეს წელს ტარდება მეხუთე ყოველას ვეპატიჟებით 2-დან 5 ნოემბრის ჩათვლით მოგზანდით კინოთეატრ ამირანში. ძალიან საინტერესო პროგრამა გელით ანიმაციური. მაგრამ ახლა ნახე გადავიდეთ მე შემიძლია ჩემ სპეციფიკაზე ვილაპარაკო ხო ჩვენთან როგორ ხდება შერჩევა. ანუ არის გარკვეული ლიმიტი რაღაცა პროგრამები არსებობს, ხო აი პროგრამები იყრება და ამ პროგრამაში არის ლიმიტი დროის მხრივ. აი რაღაცა პროგრამა უნდა შეიკრას. ზოგჯერ არის რომ ფილმი თუ ამოვარდნილია აი ამ პროგრამის რაღაცა საერთო კონცეფციიდან, რომც გვინდოდეს შეიძლება ვერ ჩავსვათ. ხეთი ანუ ყოველ წელს აი ესეთი რაღაცა პრობლემა. თუმცა ჩვენ ქართულ კინოს ხელი შეუწყო. ჩვენ მაგალითად გვაქვს ესეთი ის ინდივიდუალურად ანუ ფესტივალის პოლიტიკას გასში ჩვენ უბრალოდ გვაქვს ესეთი პოლიტიკა რომ ქართული ფილმები რომლებიც მოგმართავენ და რომლებიც ოფიციალურად შემოიტანენ ჩვენთან აი ამას წარდგენას ხო საბმიშენს ვინც გააკეთებენ
imat ჩვენ ვიღებთ აი თუ ძალიან იცი როგორ აი ძალიან ამოვარდნილი თუ არ არის ცდილობთ რომ ავიღოთ პროგრამაში ძალიან ცდილობთ ხო ჩვენ ესე და მე რატომღაც მგონია რომ ახლა შერა ფესტივალებიც დაასახელა ისინიც მე როგორც ვიცი ისინიც ცდილობენ ძალიან აი შარშან მაგალითად ქართული ფილმები ყველა იყო თითქმის ხო მეგობრები არიან ხო და ძალიან კარგად ვიცი მე სხვის მაგივრად ვერ ვიცი კონკრეტულად დირექტორებს ელაპარაკებოდნენ და და მიზეზი რა უთხრეს? უთხრეს რომ ესო ჩვენი ფორმატი არ არისო რა და ხო ნუ რა ფორმატზე მელაპარაკები ახლა შენ იმისთვის არსებობ ზოგადად რომ ქართულ კინოს ხელი შეუწყო და აჰა ქართული კინო კაცო რა ხდება? აი ესეთი ძალიან ალბათ შეიძლება რაღაცა სპეციალური ჩვენების ფორმატის გამოძებნა. მე მაგალითად ვცდილობ ხოლმე რომ აი რაღაცა სპეციალური პროგრამები გავაკეთოთ რაღაცა, თუმცა ქონდა ჩვენც ეგეთი შემთხვევა რომ ვერ ავიღეთ ქართული ფილმები, იმიტომ რომ ნუ აი ძალიან ამოვარდნილი იყო და როდესაც განსხვავდება იმისგან, აი რა პროგრამაც შედგა და ჩვენ რისი რესურსიც გვა, ჩვენ ხო არა გვაქვს ულიმიტოდ ეს დარბაზი, ხო? ჩვენ ხო ამას ძალიან ბევრი ისა პრობლემაა. ანუ ეს ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული, ხო? ძალიან ბევრი საკითხია გადასაჭრელი და უბრალოდ იმ პროგრამაში ვერ ჩაჯდებოდა ეს ფილმი. აი, მქონდა მე ვაღიარებ, რომ მქონდა ეგეთ შემთხვევაში. მე განსხვავებული აზრი. აი, რა უნდა ვთქვა ამ შემთხვევაში? რა უნდა ვქნათ? გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი. გავაგრძელოთ საუბარი, თუმცა რა თქმა უნდა, ქართული კინოსთვის უნდა არსებობდეს პირველ რიგში ყველა ფესტივალი ჩვენს ჩვენი ინდუსტრიის განვითარების ხელშეწყობისთვის. ეს ეგ არის ჩემი საქმე. ნამდვილად თავარი ეგ არის, კი. ბოლოს რომელი ქართული ფილმი მოგეწონა? ხო, ეს ისეთი კითხვაა, რომელიც აი მე იმდონემდე ხო, რომ კითხო, ხო, მე კახეთის მაწარებელი, ბოლოს ეგ ნახე, რომელიც მომეწონა. ძალიან დიდი მადლობა. მე იცი როგორ იმდენემდე ისა ვარ, რა ქვია, გულშემატკივარი ქართული ფილმების და ქართველი რეჟისორების, რომ ძალიან აი ყველა მომწონს, ეგრე მგონია, რომ რაღაცა ვცდილობ კარგი ვიპოვო. ვცდილობ რომ კარგი ვიპოვო. თუმცა ძალიან კრიტიკულიც ვარ ამავდროულად, როგორც მაყურებელიც და როგორც ნუ ამ სფეროს სპეციალისტი, ასე ვთქვათ, და ყველგან რაღაცა ყველგან არა, ნუ აი რაღაცა ისინი მაქვს ხოლმე რა შენიშნები თითქოს, მაგრამ იცი რა, რეჟისორს თუ დაინტერესებს, მე შემიძლია პირადად უთხრა, ვთქვათ, მაგრამ აი ის რომ თლიანობაში ფილმი შედგა, ეს უკვე წარმატებაა და უკვე მიხარია, რომ შედგა ქართული ფილმი. იმხელა შრომა და იმხელა წვალება და იმხელა რესურსი ჭირდება ამ ყველაფერს, რომ ყოველთვის ჩემთვის არის ძალიან ფასეული ნებისმიერი ქართული ფილმის დასრულება, ეკრანზე გამოსვლა, მითუმეტეს თუ კი წარადგენენ ფესტივალებზე და მითუმეტეს თუ მიღე. აი ხოგენ იქიდან მის გამო რომ შიგნიდან ძალიან კარგად ვიცი ეს პროცესი რასთან არის დაკავშირებული, ძალიან გულშემატკივრობ მართლა ყოველ ფილმს. აი ესეთი პასუხი, რომ აი თვითონ ფილმი არ მომწონებია და ჩამეთვლია რომ ვერა, მაგრამ აი მე რომ თქვა დამიფასებია იმ კაცის მონდომება, იმის შრომა, ისიც ვიცოდი რომ ვთქვათ იმას რომ შესაძლებლობები ქონონ და ეს ფილმი სხვანაირი იქნებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი ბატონო. ახლა ლალი, აი რა აზრის ახარ ზოგადად კრიტიკაზე, პროფესიონალურზე? აა მე მახსოვს ადრე გამოდიოდა ძალიან ბევრი ჟურნალები, სადაც ძალიან საინტერესო კრიტიკა იყო და დღეს ეგეთი რამე მე მგონი საერთოდ აღარ არსებობს. იცი რა, მე უფრო ჩემთვის უფრო ღირებული და ფასეულია ანალიტიკა ვიდრე კრიტიკა, იმიტომ რომ აი არის, მე ვთვლი რომ ანალიტიკური უნდა იყოს ეს კრიტიკა, ხო? აი მე მაგალითად ახლა ხარ, გაანალიზოს ეს. აი ბოლო პერიოდში ახლა სვან მის ფესტივალზე, მესტი საერთაშორისო ფესტივალი ტარდებოდა ახლა, ხო, სექტემბერში და არაჩვეულებრივი ადამიანი იყო ჟურის წევრი, ჟურის თავმჯდომარეც იყო მე მგონი, ჟურნალისტი, კინოჟურნალისტი, რომ ვთქვა რომ მე ვარ კინოჟურნალისტი. ანუ ამას აღნიშნავდა, ჩემთვის ეს სიახლე იყო, იცი? ჩვენ რაღაც მიჩვეული ვართ, რომ კინო კრიტიკოსები, ხო? კინო ჟურნალისტი ვარ და კინო არიან კიდე კინო ისტორიკოსები. აი ბატონი ზვიადი მაგალითად თოლიზა თავისთავად რო უწოდა კინო ისტორიკოსი ვარ, ეს იმხელა ის იყო ჩემთვის, იცი რა, იმიტომ რომ მართლა უფრო ანუ საფუძვლიანად გაკეთება ფილმის შეფასება ამ თავარი და არა ის რომ კრიტიკა. კრიტიკა ცოტა ჩემთვის უფრო ის არის, თუმცა კრიტიკაში მე ზუსტად აი რა ჩვენ თქვი ეს ვიგულისხმე, გაანალიზება
Umnișnuelovanesia, kinokriticosul, ikneba tu kinojurnalisti, tu kinoistoricosul, rom, itsodes, rugor, ketteba, escola, prida, arms, gelob, des, film, zap, holot, shedegi, smihet, holot, varenci, ikneba, zeda, perulira, es, shedegi, me ar vambo, promunda, apatios, tkat, procesi, codnis, gamo, bevrira, me magas ar vambo, ubrod, es, rom, itsi, mere, schwana, irat, htebi, rad, zalian, beurames, amito, isevda, isev, analiticuri, tuari, es, kritika, da, sapudzuliani, da, ragaca, istoriul, procesebze dafudznebuli, miue salmebi, olenairat, muazrovne, adamianebis, azrs, ase, tkvat, da mat namushevars. Siamovnebi, tkit holopčko, jani adamianebis, namushevreps, tumca, es zedapiruli, ragaca, ucnauri, ai holot kritika romaris, da, es zalien, maotseps, da magizianebs. Ho, maotseps, rogoradzlebs, adamian, tausuplebasro, ragaca, gamotkvas, da tundas, tkvas armomecona, ai armomecona, ce mi-tu sari nonsensi. Raskvia, mogecona, armogecona, ho, raskvia, armogecona, riti, rogor, amis garčevi sunari, unda kondes, da tu azleb, tausuplebas, šepa seba misce, unda dacer, tu har profesionali, da tkva, unda kritikos ehla, makurebels, aksupleba, kola prista, še zliat cu asta armoveți, dar magram ai critic, os tu acus, u cu pretenția ei mazeru profesionalia, unde și zlost cu ars ratom, ra procese bia, ra tendenție, an u programat ca arcio se scolă pe. Deha, bălă, periodam de rahasnairat, ce în ai visa ubetro, eronu, enoze, tu ari cu dasmul, da, șeconda proiectiv, fac. Vreau istoriul gmirze, an răvat să iese tmoule naze romelmat să iese acartelu săheli gaut cu aho, an vreau să iese tii cu romelmat tavisi tchoure bit magaliti miște scuips cu. Asta fel mă biarum doadat. Ai categoriul dat răvit vitsno pe xatit cum spui la vins kino să câte abstres acartelu și da ai beuris că nu bismeni aru eronul proiecte biara. Ai ramgamu iți lăs cu arici. Eha roaxen es animația sure po imaze. Ilia Ceaușescu zice, ma greagă mi-a cunoscut. Ilias mi-ședuit, mi-s poemis mi-ședuit, ha. Iți răris, da, scuat și oris, chiar și ați scobat, inocentri din asta, culturii și ministrul din asta, nu e clar, este unde, este piricit și aici sau la hoțte, bine, e sari pasuchi, ta negri, da, să bute buli pasuchi, ce mă gândru, e clar, iți suleba, este damuk ide buleba, me mai înzbuniam tavari problema, da, până se bis arcona, da, simțele, anu, cele bisci, ne harode și sa salbat magali, ti sa ide na smuk, auzi, im donem de mizeruli, ho, e scola periro, cereti istoriul film, sta, e și neronul, sa se cuto de palbatul pro-istoriul film, scolis, mă pot rogoți mi-urte, anul spirom de pe zăt, cuat, ho, ai es filme, bi, buget, bi, urad metis, cir, de ba, am asta și să avem să-i mizgam, am donem de mizerul ei, ho, buget, da, am isracat să-i ca nați ele, bam, da, mă pot are coro, es proiecte, martla, șem, de care, ai albat am toal să-ți risit, hebzlane, lobnem, bi, roci, tu mi-ai es, ai reagat să ce mi-ai dașue, ba, e hla, albat, obis, hreb, mea, mașe, mei, medi macro, ițule, ba, e scola perida. Ara, aș care ițule, ba, e doru, că gamut, ca să-i spui concurs. Romelis adre, sa e tot armul genelui. Ok, amitom, da de bici tendenția. Lali, aba tu gătui, tu arse vops, rame recepte, an vapși racir de bade, mi so, ai mă unde, ho, ahal gazdas, an ara ahal gazdas, ro, ah, cu sragața sa atkmeli, unde kino gada igos, unde ro igos kino regisori, ai racir de bama sa amistui, ro, gahtesta igos armate buli. Iți rari, pirul rikši, esari dzalian gzeli gza, esari rari, profesia ucpat momente sta gadawi ho kino, ara es dzalian bevri etape biaris gasauleli, kam deru mihvide, da mihvide sa erto satkhar, da rari gasa ketebel, nu pirul rikši, tu bauș se ala pare că teenager zdrobi sa sa kidan, ho, șeu, meșe mi zlia vutkhraro, pirul rikši kitho.
literatura unda ichodes, unda ichodes cultura. Ara mkholod literatura, nakhe ert periodi martla literaturis chodna iqo autsilobeli. Ekhla ara mkholod literaturis, am teli kulturuli plastis chodna saqiro, aiam bolo periodchi ra ikneba. Igive vtkat kinoshi, igive tundats es serialebi ekhla rats kho, dges kino gadainatsula kinom serialebshi kho, magram arsebobs dare da arsebobs zalian magali kharisqis kho. Chven laparavat rava seria ara ჩვენ ლაპარაკობთ მრავალსერიან ფილმებზე, რა თქმა უნდა. Ანუ იგივე რაც შეიძლება ვთქვა რომანი, რომანის ფუნქციას ასე ეკრანული რომანია რეალურად, ხო? Და ისევე როგორც ვთქვა წიგნი შეიძლება იყოს დარეხარისხის და იყოს შედევრები, ხო? Ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აი ეს მაქსიმალურად ეს საუკეთესო პლასტი მოხსნათ, ნაღები ასე ვთქვა, მოხსნათ ამ ყველაფერს და იმის საქმის კურსში ვიყოთ სოფლიოში, რა კეთდება დღეს, ხო? Უნდა ვიცოდეთ ისტორია, ისტორიულად რა იყო მნიშვნელოვანი და უნდა აუცილებლად ვიცოდეთ თანადროული ეს მთელი პროცესები ახლა რა ხდება. Თუ ადამიანს კინო აინტერესებს და რეჟისორობა უნდა, ეს ყველაფერი თუ არ იცის, ხო, ესე ციდან ჩამოვარდნილი ვარსკვლავი ვერ გააკეთებს ამას, რაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ხელოვნების დარგი, რომელსაც აქვს წინა ისტორია და აქვს რაღაცა მიმართულებები სხვადასხვა მადლობა ღმერთს, იმიტომ რომ არ არის ერთი მიმართულება, არის ძალიან მრავალფეროვანი ეს ყველაფერი, მაგრამ აი ეს მთელი მრავალფეროვნება უნდა იცოდე ადამიანმა და მერე შენი ადგილი უნდა იპოვო ამ ყველაფერში და ნუ ისევ და ისევ სიტყვით იწყება ყველაფერი, ხო? გარდა იმისა, რომ ლიტერატურა გეცოდნება და წაიკითხო, მერე უნდა რაღაცაა ამის გამოთქმა ისწავლო. Ანუ სცენარი არის საფუძველი, ხო, დრამატურგია. თუნდაც ის, რომ სცენარს რო აიღებ, თქვა, თუნდაც ხვის დაწერილს შეაფასო და შეგეძლოს შეფასება ამისგან გამოვაკინო თუ არ გამოვა, ხო? ამიტომ ეს დრამატურგის საფუძვლები აუცილებლად უნდა იცოდე და მეორე უკვე ვიზუალური კულტურა, მხატვრობა იცოდე აუცილებლად, ხო, კომპოზიცია. Აქამდე რა მოიტანა მხატვრული სახვითი ხელოვნება უნდა იცოდე კარგად, ხო? დედა მხატვრები ვინც იყვნენ, კადრებს ხატავენ, რა შეფერებული უნდა იცოდე ყველაფერი, უნდა შეისწავლე მე შენი ფორმის ძიებაში, ანუ ფორმატ არის ხელოვნებაში ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ შინაარსი, ხო, აი შინაარსის და ფორმის ერთიანობა, ხო, აი ეს არის ხელოვნების ნაწარმოები. აი ეს ყველაფერი, ანუ რა, მე შეიძლება მაღალი თამაშის პოზიციიდან ვსაუბროთ, მაგრამ ჩემთვის ეს არის კინო და ეს არის ხელოვნება. დაიწყე და ახვედი რა, ძალიან ხო, აბარა. ჩემთვის ეს არის, კი, ნამდვილად. რაზე ოცნებობს ლალი კიკნაველიძე? იცი რა, ოცნება ალბათ ცოტა ხმამაღალი სიტყვა მესმის, ხო, რასაც გულისხმობ. ხო, ალბათ ახლა მთავარი არის, რომ მქონდეს შესაძლებლობა, რომ გავაკეთოთ ის, რაც თქვა ჩაფიქრებული მაგ და რაც შემიძლია რომ გავაკეთოთ. ალბათ ყველა ადამიანი, ყველა ხელოვანი ადამიანი ამაზე ოცნებობს, რომ ის შესაძლებლობა, ის პოტენციალი, რაც აქვს, ხო, იმის გამოვლენის შესაძლებლობა მიცეს ქვეყანამ, სამყარომ, ღმერთმა, აი რაც რეალობაში რომ მოხდეს იმის რეალიზება, რისი მატარებლებიც ვართ, ხო, შინაგანად. ან ჩვენი ფუნქცია შევასრულოთ დედამიწაზე, ვсё, მე ეს არის მე მგონი მთავარი. დიდი მადლობა ლალი, რომ მოხვედი ჩვენთან, ვისაუბრი, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. აი როგორ დალაგებულად მოყევი სულ ყველაფერზე, აი დაუწუნებელი ვარ მაყურებელმა შეაფასა. დიდი მადლობა და სხვა დროს კიდე დაგკვეთიჟებთ, როცა ახალი ფილმები გექნება და ვისაუბროთ. დიდი მადლობა პატუცემულო ტელემაყურებლებო ყურადღებისთვის.